მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. თქვენი რატომ არ მანებებთ თავს? ხო, რატომ არ განებებთ თავს? მიზეზები. მოდით ნახოთ, განვიხილოთ. რატომ არ განებებთ თავს? აქ გაიშლება ტარო სქემის მიხედვით. ეს იგი შვიდი შეკითხვა დაისმევა. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე და მეშვიდე. აი ესე. რატომ არ განებებთ თავს? აი ესე. თქვენთვის გაიშლება აი ესეთი ტარო. ხედავთ ხო, როგორ ულამაზესია, ნახეთ. დაპირების ამებს დაგვირდით, ოქროს ტარო გაიშლება თქვენთვის. ესე იგი, ასეთნაირად, რატომ არ განებებთ თავს? ნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო, ოქროს ტარო როგორ ხედავს აი ამ საკითხს. ოქროს ტარო გაიშლება შვიდ პოზიციად, შესაბამისი სქემის მიხედვით და დაისმევა შვიდი შეკითხვა. პირველი შეკითხვა. თქვენ ერთად როგორ ხედავთ? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს ინფორმაცია, რომელიც აი ოქროს ტაროდან წამოვა. პირველი შეკითხვა. თქვენ ერთად როგორ ხედავთ? ცენტრში. მეორე. მისი გრძნობები. მესამე. თქვენი გრძნობები. მეოთხე. მისი სურვილი ამ ურთიერთობიდან. ხო, მისი სურვილი ამ ურთიერთობიდან. რა სურვილი აქვს ამ ურთიერთობიდან, რომ მიიღოს, ხო? მეხუთე. თქვენი სურვილი ამ ურთიერთობიდან. რა სურვილი აქვს თქვენ, რომ მიიღოთ ამ ურთიერთობიდან? მეექვსე. რამდენად მნიშვნელოვანი ხართ მისთვის? და მეშვიდე. რას მოგიტანთ ერთად ყოფნა? პირველი. თქვენ ერთად როგორ ხედავთ? აქ ჩანს ჭირვეული მამაკაცი, რომელიც რაღაცნაირად თითქოს ზედმეტებს ითხოვს თქვენგან. Ну, უნდა უფრო მეტად მორჩილი იყოთ ისი. აი ეს უნდა. მეტად მორჩილებაში ყავდეთ. ნახოთ მეორე შეკითხვა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ არის ძალიან დიდი. თქვენს გარეშე ეს ადამიანი არ ვიცი როგორ იქნება. უნდი ხართ მთელი არსებით. მესამე. თქვენი გრძნობები. აქ იცით რა ჩანს? თქვენი გრძნობები იყო, მაგრამ რაღაც განვითარება აღარ არის ამ გრძნობების, გაჩერდა. რაღაცამ გააჩერა ეს გრძნობები. თითქოს უინტერესო გახდა უკვე ეს ურთიერთობა რაღატომღაც. განვითარება ვერ ხდება თქვენი მხრიდან ამ ურთიერთობამ. მეოთხე. მისი სურვილი ამ ურთიერთობიდან, რა სურვილი აქვს? მისი სურვილი. მისი ამბიციები არის ძალიან დიდი. ეს ადამიანი არის თითქოს, როგორ იცით, აი ბრძანებელი. თქვენგან ითხოვს რაღაცა ბრძანებელს. არის ძალიან ეჭვიანი. მესაკუთრე. ვერაიტანს რო სხვისკენ გაიხედოთ. ვერაიტანს ამას, ვერანაირად. ვერავითარ შემთხვევაში არ დაუშვებს ამას. არადა თვითონ იტანჯება. თვითონ იტანჯება ეს ადამიანი ამ ხასიათით. ამას შეხედეთ.
თქვენ ძალიან ძვირფასი ხართ ამ პიროვნებისთვის. თქვენს გარეშე ეს კაცი არ ვიცი რა დაემართება, დაავადმყოფდება ალბათ. მეხუთე, თქვენი სურვილი ამ ურთიერთობიდან რა გინდა თქვენ? თქვენ ხედავთ ამის გრძნობებს, რომ გადაჭარბებულად იქცევა, რაღაც ზედმეტობაში გადადის, მაგრამ თვითონ ეს პიროვნება ვერ გრძნობს მაგას. შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენ ცხოვრებაში ჩანს სხვა პიროვნებაც. სხვა პიროვნება, რომელიც ახალი გამოჩენილია, რომ იყვნენ აი ჰორიზონტზე. აი ამ პიროვნებისგან განსხვავებით, ვისედაც საუბრობთ ჩვენ, ამ პიროვნებისგან განსხვავებით, აი ეს სხვა მესამე პიროვნება, უბრალოდ თქვენ ცხოვრებაში მეორე მამაკაცი, აი ეს უფრო როგორია, იცით, რბილი. მასთან უფრო როგორ გითხრათ, ისეთი კარგი სასიამოვნო ურთიერთობა გაქვთ, საუბარი. ეს უფრო ხო, ვერ მოვძებნი ეს სიტყვა. კომფორტულია, აი ამ პიროვნებასთან ურთიერთობა. აი ამ მაძულთან მიმართებაში, ამასთან განსხვავებით, რომელიც არის ძალიან ჭირვეული, რომელიც არის ძალიან მესაკუთრე. და ის ახალი პიროვნება, ვინც შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, ეს არის ძალიან ისეთი რბილი ხასიათის. შვიდდებით ამ პიროვნებასთან, სულიერად შვიდდებით. მეექვსე. რამდენად მნიშვნელოვანი ხართ თქვენ აი ამ პიროვნებისთვის, რომელიც არის აი ეს ეჭვიანი, ვისედაც ძირითადად ვსაუბრობთ. რამდენად მნიშვნელოვანი ხართ ამ პიროვნებისთვის? ამ პიროვნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ხართ თქვენ. იცით როგორ არის, აი მზად არის, რომ აი გადაგეფოფროთ აი ასეთნაირად და დაგიცვათ ყველაფრისგან და ყველასგან. თქვენ ეს პიროვნება გთვლით თავის საკუთრებად. მას ვერ წარმოუდგენი, რომ ვინმე შეგეხოთ მის გარდა, ან ვინმე დაგელაპარაკოთ. ეს არის ტიპიური აი არ ვიცი, მესაკუთრე ადამიანი, რომელიც როგორც ნივთს რომ დაისაკუთრებს, რომ ჩაიგდებს ხელში, აი ესე ავხართ თქვენ. მეშვიდე. რას მოგიტანთ ერთად ყოფნა? ამ ურთიერთობამ თქვენ მოგიტანათ, პირადად თქვენ მოგიტანათ გაციება, სიცივე მის მიმართ. ნახეთ, ლამაზი ქალბატონი, მაგრამ გაციებული. ამ პიროვნებამ თვითონ გააფუჭა თავისი ხასიათი, თავისი მოქცევებით აი ეს ურთიერთობა. თვითონ ეს თქვენ ხართ, ეს ლამაზი. ნახეთ, როგორი ლამაზი არკანია. ამარ მეფეს არ გავს. ეხლა მე მაინტერესებს, რა შეიძლება ეხლა ამ ურთიერთობიდან გამოვიდეს. თქვენ გაინტერესებთ, რატომ არ განებებთ თავს? მიზეზები. მიზეზი არის ეს. უყვარხართ ძალიან. ნახოთ აბა დაოჯახების პერსპექტივა. აი ამ წყვილის, თქვენი და მისი დაოჯახების პერსპექტივა. ისიც რა არის, აი დაოჯახებასთან დაკავშირებით, რომ მივიდა საკითხი, დაოჯახება არ უნდა. აი ესე უნდა, როგორც უნდა. თავისუფალ ურთიერთობაში. დაოჯახების უღელი არ უნდა, არაწყობს და თავისუფალი ურთიერთობა უნდა. თქვენ რას ფიქრობთ ამ ურთიერთობაში, ვნახოთ. აბა თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ადამიანი არის ძალიან ძიმე ხასიათის, რომ ვერ უგებთ და რომ დაუსაძლისია მისთან ცხოვრება. თქვენ ასე ფიქრობთ ამ პიროვნებაზე. ესე ფიქრობთ.
და ვნახოთ ახლა თუ ჩანს პერსპექტივაში, რომ ეს პიროვნება განებებთ თავს. აბა ვნახოთ პერსპექტივა, რომ ეს პიროვნება გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. ეს პიროვნება არაპირებს გასვლას. პირიქით გაგვირდებათ თქვენ. თქვენ რას იზავთ? Да, обновнахот თქვენი გასვლა ურთიერთობიდან. თქვენი გასვლა ურთიერთობიდან. აი, თქვენი გასვლა კი ჩანს. აი, ნახეთ. ზურგს აქცევთ ამ ურთიერთობას. თქვენ დაგღალათ ამ პიროვნებამ და თქვენ გადიხართ მისი ცხოვრებიდან. ზურგს აქცევთ, აღარ გინდათ აღარც მისი სიყვარული. აღარ გინდათ აღარც მისი არაფერი და გადიხართ მისგან. აი, რაღაც ძალიან ისეთი უჩვეულო რაღაც ინფორმაცია ამოვიდა. ცენტრში არის ეს ადამიანი. მიყავს მოკლედ აი ეს ურთიერთობა თავისი მძიმე ხასიათებით. გაჩვენოთქნებათ. ნახეთ. მეცდები რომ ახლა რაღაცნაირად დაგანახოთ. ნახეთ, ეს ულამაზესი ის გაჩნეს ამ არგანები, როგორ ჩანს. ვერ დანახოთ ხო კონი წესიერად. აი, ასეთნაირად როგორ ჩანს. აი, ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. ესეთი ინფორმაცია. თქვენ ვერ უძლებთ ამ პიროვნებას და გადიხართ და 100 ჯობია დამიჯერეთ. 100 ჯობია. როგორი ენერგეტიკით შემოვიდა ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, მოდით ნახოთ. როგორი ენერგეტიკით შემოვიდა ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში? ეს ადამიანი არის ძალიან მიზანდასახული. მაგრამ ამავე დროს თავის აი ამ ენერგიებს, რასაც აი კოსმოსი უგზავნის, ხო? ძალიან უარყოფითად უარყოფითად ხდება მასში გადამუშავება აი ამ კოსმეური უნივერსალური ენერგიების. გესმით? ანუ ჩვენში ხო შემოდის ეს კოსმეური ენერგია, ხო? ხდება გადამუშავება. ზოგიერთი ადამიანი აი ამ ენერგიებს უარყოფითად გადაამუშავებს. ანუ თვითონ პიროვნება როგორიც არის, აი ესეთ ნეგატიურად იყენებს აი ამ ენერგიებს. ეს პიროვნება აი ამ უნივერსალურ ენერგიებს იყენებს ნეგატიურად. შეიძლება ითქვას, ეს ნაწილობრივ ავადმყოფობაც არის მისი ფსიქოლოგიური რაღაც გადახრა. ფსიქიური გადახრა, ნერვული გადახრა. ამ პიროვნებას ჭირდება ან მკურნალობა, ან ფსიქოლოგიური დახმარება. რაღაცა ესეთი სიტუაცია. და ვნახოთ თქვენ მისგან ცალკე, როგორ იგრძნობთ თავს. მისგან ცალკე თქვენ, როგორ იგრძნობთ თავს, აბა ვნახოთ. ბედნიერად თქვენ შეგხვდებათ სხვა პიროვნება და ბედნიერად იგრძნობთ მასთან თავს. ასე რომ, რაც უფრო ადრე გახვალთ აი ამ ძიმე ურთიერთობიდან, უფრო მალე შეხვდებით აი ამ პიროვნებას, ვისთანაც ბედნიერებას ნახავთ. ეს იქნება ახალი ურთიერთობა, რომელიც მოგიტანთ ბედნიერებას, შვებას, სულიერ კომფორტს. აი, ესეთი იყო ჩემო კარგებო. ოქროს დასტა გაიშალა თქვენთვის. ასე თემაზე, რატომ არ განებებთ თავს და მიზეზები განვიხილეთ. ეს პიროვნება აღმოჩნდა მესაკუთრე. უყვარხართ სიგიჟემდე. Ну, აი ესეთნაირად უყვარ, ისე უყვარხართ, როგორც ესმის მას ეს სიყვარული. გესმით? როგორც ესმის.
ეს არის უფრო ამოჩენება, ეს არის დემონური სიყვარული, თვითონ არის ამ დემონური სიყვარულის ზეგავლენის ქვეშ. Და თქვენს გაწვალებთ. Თქვენს გაწვალებთ და თქვენ გელოდებათ ახალი ურთიერთობა, რომელიც უფრო კომფორტული იქნება თქვენთვის, უფრო სულიერი კომფორტის მომტანი, უფრო ბედნიერად იქნებთ თავს. გისურვებთ ბედნიერებს, გისურვებთ ჯანმრთელობას და გისურვებთ კარგად ყოფნას. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, დამირეკეთ ამ ნომერზე 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ეს იქნება ტაროსთან საუბარი. დასვათ შეკითხვებს, მიიღებთ პასუხს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს ისევ და ისევ 599577343. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.